გამარჯობათ ჩვენო უსაყვარლესებო, ესე იგი დღეს დავაგემოვნებთ, ძალიან მოგშვიდა და სახლში მარიამს დაიძარა საჭმლის გაკეთება და ახლა ჩვენ მოდი გავსინჯავთ ერთ-ერთი კომპანიის შაურმას. ამ ყველაფერს გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, ჩვენს ძაღლთან ერთად. მეასთან ერთად. ვაიმე. აჭამე, ჯერ მე უნდა მაჭამე. ჯერ ვსუნე. ან რა, ოთახი. კარგი. ნახოთ და გავსინჯავთ ერთ-ერთი. და ძაღლს რა გამოძახე. და გამოყო. აა. ამ ხელში შაურმა მე გამომიძახარ, ანუ ღორი ვარ? არა, ეგ ვაიმე. ანუ გოჭი ვარ? ანუ სუქარი ვარ? აიღე, აიღე. ხა. აი, ძაღლს აღარ აჭამებს. აა, მოდი ვნახოთ როგორი იქნება ჩემი პატარა. მოიც ჩავკითხო. აუ, ზამე. მმ. მინდა შაურმა? კარგი, აი ნახე, მე გაჭმე, მოდი. მე მიყვარდა. ამ ძაღლს როგორც საჭმელი ანახე და ყველა შეიყვარებს რა, შენც კი შეგიყვარებ. არ მე ზოგადად არ ვჭამ ნიკა. ხო ხტები. ვერ ავჭამ. აბა მაჭამ. რა მხელა მოკბიჯე. სიმართლე რო გითხრათ, განსაკუთრებული არაფერია. თან მე დიეტაზე ვარ და მე მგონი ეს რაღაც აი მართლა დიეტაზე ვარ. ხო იცი შენს. ყველა მომწოდე. რეკლამა არ გაუკეთე კოკაკოლას. დიეტურია ცოტა როგორც შაურმა. ფრიზ კარგია. აუ, გამას ფრიზ ძალიან მე კარგია. ადრე დიეტ მე შაურმას ოღონდ კეჩუპის და არა შენ დიეტური იყო, იცი? ხო. მე რა მიტე მე ვაჭმე. ხალხო გამაგიჟებთ ეს და. აუ, რას ვიტყვი, მაგრამ შაურმა. მე ჩემი განსაკუთრებული დიდი არ არის. ეს ესეც გამისინჯავს. დიდ შაურმას ვერ შეჭამ, თქვენ მე არ ვიყავი, გოგო. ხდება. ის იყო. ნიკა კი. შეგვიყვარდა ერთმანეთი. ძალიან მშალია, რაღაცნაირია. ეს არის კლასიკური ზვივ კარგა. ჩაიხედა? და უნდა ქონდეს ჩემი აზრით, იმიტომ რომ მე მიყვარს ცხარე. ხო, არის და მშალია. კიდე რა სიტყვა ამ შაურმაზე? აი, კარბონარას თუ გამოვიძახებ და მოვა 9 საათში იქნება ესე უნდა აიღო და ჭამო, ჩაკბიჩო, ხო? შეეხება შაურმას, ყველაზე იდეალური საჭმელი ჩემი ერთ გამოძახებით რა და უბრალოდ ეს არ არის სული და მე ვიტყოდი რომ დიეტაზე ვარ და მე ვერ ვჭამებ. ნახევარი ვჭამობ. არა, მეც ვფიქრობ რომ დიეტურია ახლა, ხორცია ახლა რა. ხორცი ჯანსაღია. კარგად მოვლილი. ხო. რისი ხორციც არის ღორის მაგალითად, ის ღორი უნდა იყოს აუცილებლად ჯანსაღ კვებაზე და უნდა ჭამდეს ბროკოლს კიდე მაგრამ. ალახს. ნაკლებად კალორიული იყოს მერე შაურმა. მწვანეს ბროკოლი. აი ესე, კოლა ზერო და აი ესე ინგრედიენტებს რომ მიერთმევს ღორი უკვე, შაურმაც ხო დიეტურია. მერე უკვე ეს ხორცი აღარ შეცავს ბევრ კალორიებს, ხო ეგრე? როცა წერ ხალხს ნიკოლოზ ჯავახიშვილი ამონათდება აქ რამდენს დაუწეს? ნიკოლოზ ჯავახიშვილი უწერს 3 ქულას და მარიამი უწერს 7 ქულას. 7 ქულას. წარმატებებს გვისურვებთ, ნახვამდის. გაგიმარჯოს. შემდეგში შემოგიერთებით, ნახოთ ერთი. როგორი იქნება? მეა, დაიმშვიდობე ხალხს.